საქართველოს კინოსა და თეატრის მუზეუმში კი 4 უნიკალური ამ დრომდე უცნობი ხელნაწერი გამოიფინა. ერთი ბარათი 1892 წლის დათარიღებული 4-სტრიქონიანი ხელნაწერია, რომლის ავტორიც მსოფლიოში ცნობილი კომპოზიტორი იოჰან შტრაუსია. დოკუმენტის ნამდვილობა ვენის შტრაუსის კვლევის ინსტიტუტმა უკვე დაადასტურა. შტრაუსის ხელნაწერი საქართველოში მეორე მსოფლიო ომის დროს, ლენინგრადის ბლოკადის პერიოდში კომპოზიტორმა სანდრო მირიანაშვილმა ჩამოიტანა. ასევე აღმოჩენილია გრიგოლ ორბელიანისა და გრიგოლ რუბაქიძის უცნობი წერილები. მათი რესტავრირება კომპანია ჯეოსელმა უზრუნველყო. Уникальური აღმოჩენის დეტალები კი ნახეთ მაესტროს ახალ ამბებში ზუსტად 9 საათზე. Თავად მოგეხსენებათ, რომ იოჰან შტრაუსის ხელნაწერი არის მსოფლიო მნიშვნელობის საგანძური, ის ჩვენს მუზეუმშია დაცული. რესტავრაციამ მოგცა საშუალება, რომ ეს ხელნაწერი გადაგვირჩინა განადგურებისაგან. ხელნაწერთა განყოფილებაში დაიწყო მასალის ახალახალი დამუშავება და ძალიან ბევრი საინტერესო და დღემდე უცნობი დოკუმენტით ამოტივტივდა.